უნდა გიამბოთ ფოტოფესტივალი ქოლგას შესახებ, რომელზეც ჩვენ ვრცლად სტუდიაში ვისაუბრეთ, მაგრამ ყურადღება ხონდა გამომახვილო კალეიდოსკოპის გამოფენაზე. იცით, რომ ეს არის ფოტომოყვარულებისგან შემდგარი ჯგუფი, რომელიც ძალიან საინტერესო გამოფენებს მართავს და ამ გამოფენისთვის ლოკაციებს განსაკუთრებული სიფრთხილით არჩევს. სწორედ ფოტოფესტივალი ქოლგას ფარგლებში გამართა კალეიდოსკოპის რიგით მეორე გამოფენა და ამ გამოფენას ბექა მაისურაძე დაგვესწრო და შეგვიძლია ახლა ჩვენც ნახოთ სიუჟეტი. სადღაც უნდა გამოიტანო და ამის საშუალება აღარ იყო. ამიტომ შევიკრიბეთ ახლო მეგობრები და რაღაცნაირად ლამაზად შევკარით ეს გამოფენა და იმდენად სასიამოვნო პროცესი აღმოჩნდა და იმდენად კრეატიული ჩვენთვის, რომ გავაწყვიტეთ, რომ აუცილებლად გავაკეთებდით შემდეგს. არ გვინდოდა, რომ ეს ყოფილიყო უბრალოდ ჩვეულებრივი საგამოფენო სივრცეში, ამიტომ გავაკეთეთ ესეთი არჩევანი, რომ ყველა გამოფენა, რომელსაც კალეიდოსკოპი შექმნიდა, გააკეთებდა, იქნებოდა ალტერნატიულ საგამოფენო სივრცეში, რომელსაც ჩვენ თვითონ მოძებნით საინტერესო ძველ მივიწყებულ შეინებების, რომლებიც აღარ არის აქტუალური დიხანია ხალხს არ უნახავს და ამებს ჩვენივე ხელით, იმიტომ რომ თავი პრინციპი ეგ არის, რომ ჩვენ რამდენიც ვართ ზუსტად ისე ვმუშაობთ ერთად, ანუ არ გვყავს არავი დაქირავებული, ჩვენ თვითონ ვმუშაობთ, ვალაგებთ, ელექტროობა გვყავს და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო გამოფენაა და მეთანხმებით და ვუსურვოთ, რომ ბევრი ასეთი გამოფენა გქონდეს ჩვენ და სიამაყეთ უნდა აღვნიშნოთ, რომ ძალიან დატვირთულია ჩვენი ცხოვრება, კულტურული მოვლენები და საინტერესო კულტურული ღონისძიებები და ასე გავაგრძელოთ. Განსაკუთრებით ფოტოხელოვნება ძალიან საინტერესოა.